დღევანდელ ხდომაზე დაამტკიცებთ სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ რიგ ქონებაზე პრივატიზების პროცესის დასრულებასთან დაკავშირებულ სპეციალურ წესს, რომელიც მოამზადა ეკონომიკის სამინისტრომ და ძალიან ბევრ ადამიანს გადაუჭრის პრობლემას, რომელიც წინა წლებიდან მომდინარეობს. ეს არის სახელმწიფოსგან შეძენილი ქონების დაკანონების პროცესში არსებულ პრობლემას. ეს ეხება 2010 წლის 21 ივნისამდე, ანუ მანამდე სანამ სახელმწიფო ქონების შესახებ კანონი იქნა მიღებული, შეძენილ უძრავ ქონებასა თუ მიწას, რომელზეც 80% უძრავი ქონების პირობებში და 90% მიწის პირობებში გადახდილი არის საფასური და ამ მთლიანად არის გადახდილი საფასური და ვერ მოხდა, ან რაღაცა პირობების გამო, ეს არის ვადების დარღვევის გამო, ვერ მოხდა ქონების დაკანონება ასეთი ტიპის მფლობელებს, ასეთი ქონება დაუკანონდებათ, რა თქმა უნდა, იმ პირობებში თუ დაფარული იქნება დავალიანება.